და აი შემდეგი მონაწილე მეათე დარბაზიდან თქვენი სახელი? გიორგი. გიორგი, აირჩიე ოთხი კატეგორიიდან ერთ-ერთი: იტალიური, ბრეინროთი, ფიფქია, დონალდ ტრამპის ბავშვობა, პირველი მსოფლიო ღომი. ფიფქიას უყურე ახლა და ალბათ ფიფქია. შენ გაქვს 45 წამი და წამზომი ჩაირთო. ჩამოთვლისაგან რომელი არ არის ჯუჯის სახელი? ბძინარ, ჰაზბულა, ბუზღუნა. ჰაზბულა. სწორია. რამდენი შერველი აქვს ფიფქიას? ყველა. არასწორია. რა ერთიანთ ფიფქიას და ევას ადამი და ევადან? ვაშლი. სწორია. როგორი ურთიერთობა აქვს ფიფქიას ჯუჯებთან? დედაშვილური. მეგობრული. დისნეის რომელი პრინცესა ხარ შენ? მდინარე მზეთუნახავი ნახავე. სწორია. უხდება თუ არა ფიფქიას კარე? ალბათ კი. არა. როგორ ითარგმნება სნოუ უაიტ? არ ვიცი. თოვლი თეთრი. რამდენია ფიფქიას ჯუჯები კვადრატში? 49. სწორია. რა ერქმეოდა ფიფქიას და შვიდ ჯუჯას ყველა ჯუჯას რომ გუჯა ერქვას? ფიფქია და შვიდი ბუჯა. სწორია. გიორგი, შენ დააგროვე ხუთი სწორი პასუხი და საჩუქრად გადმოგეცემა 2 კილო გორის ვაშლი და ბილეთები ჯის 50 ლარიანი ვაუჩერი. მადლობა.